საქმიანი დილის 9 საათიან ცხრიან ბლოკში დაუთმო პროლოგის ნაწილი კომპანიებს უბრალოდ, რომელთა ხელშეწყობა და მათ წინაშე არსებული პრობლემები არის გამოწვევა მთელი სისტემისთვის, რაც მოქმედებს საქართველოს ეკონომიკაზე და მის დადებით ინდიკაციაზე. გუშინ ვისაუბრეთ საქართველოს რკინიგზაზე, დღეს კი კიდევ ერთ პროექტზე მსურს მოგიყვეთ, რომელიც ჩემთვის იდეაში მთელი ჩვენი გუნდისთვის გამორჩეულია, ისევე როგორც გამორჩეულია ჩვენი დამოკიდებულება უპირველეს ყოვლისა და შემდგომ უკვე ნებისმიერი სხვა სახის ურთიერთობა, პარტნიორობა, მეგობრობა კონკრეტულ ადამიანებთან იგივე ნენსკრა ჰესის პარკებში. მოკლედ დღეს ვსაუბრობთ შუახევი ჰესზე და მასზე მოგაწვით მეტ ინფორმაციას. შუახევი ჰესის კასკადი ხულოს და შუახევის მუნიციპალიტეტებში შენდება და ეს ნამდვილად მნიშვნელოვანი პროექტია. პროექტის ინვესტორებს წარმოადგენენ ნორვეგიული Clean Energy Invest 40%-ით, ინდუსტრიული Tata Power ასე 40%-ით, მსოფლიო ბანკის ჯგუფის წევრი საერთაშორისო საფინანსო კომპანია IFC ასევე 40%-ით და ინდური Tata ჯგუფი პროექტში მონაწილეობით 2014 წლიდან არის დაინტერესებული. Tata ოპერირებს 100 ქვეყანაში, ჯამში მსოფლიოს მასშტაბით 6 კონტინენტში და მის მიერ დასაქმებულ ადამიანთა რაოდენობა 700,000-მდეა. 2017-18 წლებში Tata ჯგუფის შემოსავალმა 110 მილიარდ 700 მილიონი დოლარი შეადგინა. შუახევი ჰესი არც მეტი არც ნაკლები, მეგობრებო, წარმოადგენს ამის ერთადერთ პროექტს ქართულ ენერგოსექტორში, რომელიც ერთდროულად სამი საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტის მიერ ფინანსდება. ეს არის IFC, საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაცია, ეს გახლავთ EBRD, ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკი და ADB, აზიის განვითარების ბანკი. პროექტის დასაფინანსებლად მათ სესხის სახით 250 მილიონი დოლარი გამოხდეს და ეს არის მათი ჯამური ასე ვთქვათ კონტრიბუცია ამ ამავე დროს 187 მეგავატის სიმძლავრის შუახევი ჰესი გამოიმუშავებს 470 გიგავატ სუფთა ელექტროენერგიას საათში, რითაც ყოველწლიურად ის შეამცირებს სასათბური აირის გამოფრქვევას გარემოში 200,000 ტონით. ეს კი თავის მხრივ ხელს უწყობს საქართველოს ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულების პროცესში აღებული ვალდებულების შესრულებას კლიმატის ცვლილების შემცირების შესახებ. მოკლედ, მიუხედავად ყველაფრისა, რომ სხვადასხვა მიზეზების გამო, რომელზეც უახლოეს დღეებში ვისაუბრებთ, შუახევი ჰესი ჯერ დაკოქილი არ არის. მისი მმართველი კომპანია, აჭარისწყალი, ჯერ კიდევ 2014 წლიდან ქართული ეკონომიკის გამორჩეულად სერიოზული კონტრიბუტორია და ეს მათ გასაგონად, ჩემგან, ვინც ჰესებს და მათ მშენებლებს ამონათებს და ამონათებს სრულიად უმიზეზოდ. მე შევეცდები ეხლა დეტალებში მოგიყვეთ თუ რა და როგორ ხდება ამასთან დაკავშირებით. არავინ საუბრობს იმაზე, უპირველეს ყოვლისა, მინდა რომ ეს ყველაფერი გასაგები იყოს, რომ უნდა ვაშენოთ ისე და იქ რომ დავკარგოთ ბუნება. მაგრამ კეთილი ინებეთ და თქვენს არგუმენტებს, ვინც ამ ყველაფრის დამონათებით რომ სხვა თარგმანი შავი პიარისა ვერ ვნახე, ხარ დაკავებული, მოვაყოლეთ კონკრეტული არგუმენტები და სხვა მხრივ ჩვენ ყოველთვის დაუპირისპირდებით შემდეგს და აგერ შესაბამისი სტატისტიკაც და შესაბამისი რიცხვებით. განხორციელებული ინვესტიციების მიხედვით ქვეყნის მასშტაბით ერთ-ერთ უმსხვილეს, ხოლო აჭარის ყველაზე დიდ ინვესტორს და დამსაქმებელს წარმოადგენს შუახევის კასკადები და კომპანია აჭარისწყალი. პროექტის საინვესტიციო მოცულობა 9 მილიარდ დოლარზე მეტია და ქონების გადასახადის სახით 2014 წლიდან საქართველოს ბიუჯეტში უკვე გადახდილია 34 მილიონი ლარი. პროექტის ფარგლებში 900-მდე საქართველოს მოსახლე მოქალაქე არის დასაქმებული, რომლებიც შესაბამისად იღებენ ჯამაგის. რეგიონის ძელვადიან განვითარებაზე ორიენტირებული სოციალური პროექტებისთვის კომპანიამ 8 მილიონ ლარზე მეტი გამოყო და შუახევი ჰესის სამშენებლო სამუშაოები ბოლო ეტაპზეა და ენგურის შემდეგ ამ ეტაპისთვის სიდიდით მეორე ჰესი რამდენიმე თვეში სრული დატვირთვით დამუშავდება. შეგვიძლია ვთქვათ, რამდენიმე კვირაშიც, გიორგი, პრინციპში წლის ბოლომდეა ეს ვადა. 2019 წელს დაგეგმილი არის, რომ სხალთა ჰესის 9 მეგავატის სიმძლავრის ელექტროსადგურის სატესტო ოპერირებაში შევიდეს. მომავალ წელს კი უკვე შუახევი ჰესი თავდაპირველად სატესტო, ხოლო უკვე გაზაფხულიდან სრული დატვირთვით უნდა გაეშვას. ზუსტად ასეა და მოდი ახლა გადავხედოთ, ანა, რეალურად რა მოაქვს შუახევი ჰესს
ჰესების კასკადის ოპერირებას, გარდა იმისა, რომ ეს მოცულობები მხოლოდ და მხოლოდ გაამყარებს საქართველოს ენერგოდამოუკიდებლობისკენ სწრაფვას, მას უფრო მდგრადს და სისტემურს გახდის, ცხადია განახლებად ენერგიის სხვა წყაროებთან ერთად, როგორიც არის მზე და ქარი. თავარი რაც არის საერთაშორისო სპეციალისტების მიერ გამართულ კასკადს სრულად გადაიბარებენ. ანუ შუახევი ჰესის მართვას ეტაპობრივად გადაიბარებენ ქართველი ინჟინრები, პროფესიონალი ქართველი სპეციალისტები. თუმცა ასევე გაგრძელდება რაც უმნიშვნელოვანესია გარემოსთან დაკავშირებული აღებული ვალდებულებების შესრულება და მონიტორინგი ოპერირების ეტაპზეც. ისევე როგორც არ შეჩერდება ბიზნეს წრეებში და საზოგადოებაში საკმაოდ პოპულარული და ნამდვილად ევროპული ხარისხის მნიშვნელოვანი რეგიონის გრძელვადიან განვითარებაზე ორიენტირებული სოციალური პროექტების დაფინანსება კომპანიის მიერ, რომელმაც აი ამ პროექტებმა სრულად როგორც გითხარით ახალი სტანდარტი დაამკვიდრეს სოციალური პასუხისგებლობის ნაწილში. ეხლა ამდენი ერთად არ გამოვა, თუმცა ცალკე ჩვენი საქმიანი მაყურებლისთვის ამ კვირაშივე მექნება კიდევ ერთი ისტორიის გაგრძელება, რომელიც სწორედ აი ამ პროექტის ერთ პრობლემას უკავშირდება, რამაც მისი ექსპლუატაციაში შესვლა 2017 წელს შეაფერხა. თემა არის ძალიან მნიშვნელოვანი. 2 წლის თავზე ეს პრობლემა თითქმის ამოწურულია, როგორც ანამ გითხრათ, ის მთლიანად უკვე რამდენიმე კვირაში აღმოიფხვრება და თუ რატომ და როგორ მოხდა ეს შეფერხება. ამაზე დაგველოდეთ და იკითხეთ BMG და ასევე უცქირეთ ჩვენ საქმიან გადაცემებს. მოკლედ მეტი სიმძლავრეები, გარემოს დაცვასთან ხელშეწყობილი ჰიდრო და სხვა ელექტროსადგურები საქართველოს, რათა გამოვიდეთ იმ სპირალიდან, რასაც სხვა ქვეყნების ენერგო მატარებლებზე დამოკიდებულება ჰქვია. და მნიშვნელოვანი იქნება ინვესტორების აქტიურობაც.